საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში სპორტული აქტივობებისა და სწავლების პრეზენტაცია გაიმართება დღეს. ღონისძიება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაციის პროგრამის ფარგლებში მოეწყობა. სამინისტროს ინიციატივით 2014 წლის თებერვლიდან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის განხორციელდება სწავლება სპორტის სხვადასხვა სახეობაში. პროგრამის ფარგლებში ახალგაზრდების ჩართვა იგეგმება პარაოლიმპიური სპორტის სახეობებში. სასურველ აქტივობაში მონაწილეობის მისაღებად მსურველები უნდა დარეგისტრირდნენ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე 2014 წლის 1 მარტამდე. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ინტეგრაცია საზოგადოებაში. ამ პროგრამის ფარგლებში იგეგმება პარაკალათბურთის სწავლების დაწყება და ასევე ტურნირები. მეკალდეურობის სწავლება გაგრძელდება, უკვე ერთი წელია მიმდინარეობს და საკმაოდ ბევრი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი მონაწილეობს ამ პროგრამაში. შაშის, ბადმინტონის და ასევე სხვა სპორტული სახეობების სწავლება და შეჯიბრი.